Asit sa akis shemtoi vidas. Da noma grad, zvuslo da ajem u obasko medu izu. Imate se mjeva tada sami klub su prvod? Ne bi se mjeva. ასტორმეტის ინიციატივით ჩატარდა მედია სემინარი, სადაც წარმოდგენილი მედია საშუალებებს გაოცანით ასტორმეტის მუშაობის სპეციფიკა, ასევე ვისაუბრეთ იმ განხორციელებულ პროექტებზე, რომელიც უკვე დაინერგა და ასევე ჰქონდა საუბარი საომალო გეგმებზე. ეს სემინარი საინტერესო იყო მათთვის და ყველა წარმოდგენილი სტუმრისთვის, ვინაიდან აქ გამართა კითხვა-პასუხის რეჟიმი და ყველა დასმულ კითხვაზე აუმწურავი პასუხი გაეცა. ჩვენ მომოლჩის გეგმავთ ანალოგიური, ესე რომ ვთქვათ, ღონძიებების განხორციელებას. გავიცანით 112-ის მუშაობის სპეციფიკას და ვფიქრობ, რომ ეს ყველა რიგით მოქალაქეებსაც აინტერესებს, და მათ შორის ჩვენსაც ყო ძალიან საინტერესო. გავიგეთ და შევიტყვეთ სამომავლო პროექტების შესახებ და ისეთი საინტერესო პროექტების შესახებ, როგორიც არის მაგალითად GPS ტრეკერი, ასევე ICOLI. და ვფიქრობ, რომ ხელშეგუწყობთ ჩვენს, ხელშეუწყობს საზოგადოებასაც, რომ მათ უკეთ გაიგონ 112-ის ფუნქციონირების შესახებ და ჩვენ კეთ მიბაძავდეთ მათ ამ თემებზე მუშაობისას ინფორმაცია. საკმაოდ საინტერესო სემინარი აღმოჩნდა, ვფიქრობ, ბევრი საინტერესო ინფორმაცია მივიღეთ და სამომავლო გეგმებსაც გავეცანით. ძალიან კარგია მოსახლეობისთვის ბევრი სიახლე, რომელიც მათ ელით უკვე სამომავლოდ და ვფიქრობ, რომ საინტერესო თემები იყო ამ სემინარზე განხილული. ეს არის სამსახური, რომელიც ნამდვილად დგას საზოგადოების, ასე ვთქვათ, სადარაჯოზე და სამსახურში. ძამნიშლოვანი იყო ის უცნობი დეტალები, რომელიც ზოგადად საზოგადოებისთვის არ არის ცნობილი, არ ჩვენთვის არ ყოფილა ცნობილი, უშუალოდ 112-ის მუშაობის სპეციფიკა. საინტერესო სემინარი იყო. ის რა, თუ დაუშვათ მომიწევს ამ თემებზე მუშაობა, უფრო სიღრმისეულად მეცოდინება რაღაც რაღაცები და საინტერესოა ეს, რა თქმა უნდა. ჩაგვიტარდა სემინარები, რომელიც იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს დეპარტამენტის 112-ის დეპარტამენტის ორგანიზებული. ძალიან მნიშვნელოვანი სემინარები იყო ჟურნალისტებისთვის, რადგან ჩვენ ვართ ის ადამიანები, რომლებმაც შემდგომ უკვე ფართო მასას უნდა მივაწოდოთ ეს ინფორმაცია, თუ რა გეგმები აქვს მომავალში, რა გაუკეთებია ამ დეპარტამენტს. რა თქმა უნდა, კარგი იქნება საომავლოდ, თუ კვლავ გაგრძელდება ჟურნალისტების ინფორმირება ამ კუთხით. სემინარი საკმაოდ საინტერესო აღმოჩნდა ჩვენთვის, მივიღეთ ძალიან ბევრი ახალი ინფორმაცია 112-ის სერვისებთან დაკავშირებით, ასევე გავეცანით სამომავლო გეგმებს. ის ინფორმაციები, რომლებიც დღეს ჩვენ ამ სემინარზე მივიღებთ, საომავლოდ აუცილებლად გამოვიყენებთ და გავაშუქებთ კიდეც.